მოგესალმებით ხვისკვნილებებო, გასულ ვიდეო რგოლში მოვიყვანი არგუმენტები მის საჩვენებლად, რომ სიცოცხლის შემოქმედთან, უზენაეს ღმერთთან, ჩვენ ზეციერ მამასთან მეგობრული თბილი ახლო ურთიერთობის განვითარება შესაძლებელია. მაგრამ ეს ვერ მოხდება იესო ქრისტეს გარეშე, რადგან იესოა შუამავალი ზეციერ მამასთან. ნახოთ ერთი მონაკვეთი წმინდა წერილიდან, თვითონ იესო რას გვეუბნება და თუ ეხლა მუსლიმებიც ისმენენ აი ამ ვიდეოს, მათ მინდა შევახსენო, რომ სწორედ ამისაკენ მოუწოდებს მათ მუჰამედიც. და ყურანში უწერიათ ეს მოწოდება, რომ იესოს უსმინეთო. მას ნახოთ რას გვეუბნება იესო. იოანეს სახარება მე-14 თავი მე-6 მე-7 მუხლები. იესომ უთხრა: მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. მამასთან ჩემ გარეშე ვერავინ მივა. მე რომ გცნობებოდით, მამა ჩემიც გეცოდინებოდათ. ამიერიდან იცნობთ მას და გინახავთ იგი. მოდი ჯერ შევეხოთ მე-7 მუხლის ბოლოს სიტყვებს, როცა ამბობს ამიერიდან იცნობთ მას და გინახავთ იგიო. აი ამ სიტყვებს სამების დოგმატის მხარდამჭერები იყენებენ იმის სამტკიცებლად, რომ თითქოს აქ იესო ამბობს, რომ თვითონ არის ზეციერი მამაც. იესო აქ ამას არ გულისხმობს, რადგან თუ კონტექსტს გამოიკვლევთ, აი ამ მე-14 თავიდან და გირჩევთ, რომ საერთოდ ეს თავი მთლიანი წაიკითხოთ, იმიტომ კარგად ჩანს ამ თავში და იქითაც დავდებ მე ამ თავიდან კიდევ ერთ მონაკვეთს ამის ასახსნელად, ნახავთ რომ იესო მამისაგან იყო გამოგზავნილი, სწორედ აი ამ მიზნით, რომ გაგვაცნოს ზეციერი მამა და მიგვაახლოვოს, დაგვაახლოვოს მასთან. ვინც მე მიხილა, მამა იხილაო, მაგიტომ ამბობს, რომ იესო როგორც მისი მხოლოდ შობილი ძე, სრულად და სრულყოფილად ირეკლავდა მამას და აი ამ გაგებით უკვე იესოზე დაკვირვებით, აი ამ რასაც გულისხმობს იესო, აი ამას ეს არის ზუსტად ეს აზრი დევს. მისი სწავლებების მოსმენით, მის თვისებებზე, ქცევებზე დაკვირვებით, ჩვენ ვიგებთ როგორია მამა, წარმოდგენას გვიქმნის ზეციერი მამის შესახებ, რადგან ის, რასაც იესო გვასწავლის, იესოს სწავლება არ იყო, ეს მამამ დააბარა, მამამ გამოატანა, ხოლო მისი თვისებები და აი ეს დამოკიდებულება ადამიანებს მიმართ, რასაც იესო ავლენდა, იდენტურია ზეციერი მამისა, რადგან იესო ყოველთვის ყველაფერში თავის მამას ბაძავდა და ბაძავს. და სწორედ ამიტომ ამბობს იესო, ვინც მე მიხილა, მამა იხილაო. მოდით ახლა დავაკვირდეთ აი აქ მე-6 მუხლში რა სამ რამეს გაუსვა იესომ ხაზი. პირველი ესაო, მე ვარ გზაო, მეორე, მე ვარო ჭეშმარიტება და მესამე, მე ვარო სიცოცხლე. რა გაგებითაა იესო გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. ნახოთ სამივე. ჯერ ვნახოთ რა გაგებითაა იესო გზა. გზა იმ გაგებითაა, რომ მხოლოდ მისი მეშვეობით და შუამავლობით შეგვიძლია ღმერთთან მიახლოვება და დაახლოება. იესოს რომ თავისი სიცოცხლე არ გაეღო მსხვერპლად, ჩვენით ვერ გავიკვლევდით გზას ღმერთისაკენ, რადგან ის მიგვიძღვის წინ თავისი მსხვერპლით, რადგან იესოს მსხვერპლის საფუძველზე შეგვირიგა ღმერთმა და ლოცვებიც მისი შუამავლობით ჩვენს ლოცვებს, ოდესაც წარმოთქვავთ, მისი შუამავლობით გვისმენს და მისი მსხვერპლის საფუძველზე გვპატიობს წოდებს, ოდესაც ამას ვინანიებთ იესოს დაღვრილი სისხლის საფუძველზე აკეთებს ამას და ამაზე დეტალურად შეგიძლიათ მოისმინოთ თუ შემოხვართ ჩემს გვერდზე რიგით 52 ვიდეოდან. და სწორედ აი ამ გაგებით არის იესო გზა, რომ მხოლოდ მისი საშუალებითაა დაახლოება ღმერთთან შესაძლებელი. ახლა ვნახოთ რა გაგებითაა იესო ჭეშმარიტება. ერთი რომ თვითონ იესო რასაც გვასწავლიდა ყველაფერი ჭეშმარიტებაა, როგორც ზეციერი მამის შესახებ, ზეციერი მამის თაყვანისცემაზე, მაგრამ იესო თავადაც ჭეშმარიტებაა. თუ ვნახავთ მაგალითად დაბადების მესამე თავის მე-15 მუხლს. ეს პირველივე ფურცელზე აგერ სულ პირველი წინასწარმეტყველებაა ეს, რომელიც წარმოთქვა თავად შემოქმედმა სამოთხის ბაღში. როცა მას მოუწყო ამბოხება ზეციერმა სულიერმა ქმნილებამ სატანაეშმაკმა, რომელსაც მოგვიანებით უკვე შეუერთდნენ ადამიანები, აი ამ სიტყვებით ფაქტიურად დაანონსა ღმერთმა ღონისძიება, აქ სიმბოლური ენითაა ეს აღწერილი და ეს ამისი ახსნა უკვე გამოცხადების მე-12 თავში ხდება ბიბლიის ბოლო წიგნში და რომ სწორედ აი ამ თავისი ღონისძიების მეშვეობით მოიყვანდა თავის თავდაპირველ განზრახვას სისრულეში, რომელიც აქ დაანონსა ღმერთმა. და რომელიც ეშმაკმა და მის ხარეზე გადასულმა ადამიანებმა დროებით შეაფერხეს ღვთის განზრახვა, აი ამ თავის განზრახვას სწორედ აი ამ ღონისძიების მეშვეობით გამოასწორდა. ამიტომაც მთლიანი ბიბლიის ყველა წიგნი აი ამ მონაკვეთთან მოდის თანხმობაში. რაც კი იწერებოდა ძველ აღთქმაში, წინასწარმეტყველებები მესიაზე
და თუ აკვირდებით მე ახალ აღთქმაში ვხედავთ როგორ სრულდება ისინი ერთში იესოზე, ანუ რა ძველ აღთქმაში დაიწერა იესოზე შესრულდა ბევრი რამ. უმეტესობა შეიძლება უკვე შესრულებულიც არის და დარჩენილია გარკვეული წინასწარმეტყველების შესასრულებელი, რომლებიც ასევე საომავლოთაც შესრულდება. იესოზე როგორც შთამომავალზე და გარდა ამისა ძველ აღთქმაში ნახსენებია ტაძარი, ტაძრის შესაწირავები თუ სამღვდელოების ფუნქცია მოვალეობები რა იყო და ეს ყველაფერი იყო წინა სახეობა იმისა, თუ როგორ აიღებდა აი ამ ყოველივეს იესო თავის თავზე და როგორ შეასრულებდა აი ამ გამოსყიდვის ფუნქციას, როგორც მღვდელმთავარი და როგორც ასევე კრავი, ანუ შესაწირავი, თავად იყო მღვდელმთავარიც, თავად იყო შესაწირავიც და როგორ გააკეთებდა ამას ის ზეციერ ტაძარში. და როგორ გამოისყიდდა საბოლოოდ უკვე მორჩილ კაცობრიობას ადამ და ევასაგან მემკვიდრეობით მიღებული ცოდვილი მდგომარეობისაგან. და აი ამ გაგებით მთელი წინასწარმეტყველებები თუ აი ეს წინასახეობები იესოზე შესრულდა. და ჯერაც სრულდება და საომავლოთაც შესრულდება. ამიტომაც ისაა ჭეშმარიტება და სხვა წერილებიდან, ყურანი იქნება, ეს თორა იქნება და სხვა ნებისმიერ სხვა წერილებებიდან ვერ გაიგებთ სრულად ჭეშმარიტებას თუ ესენი არ შეადარეთ უშუალოდ ახალ აღთქმას და მის ახსნას. რომ არ მომხდარიყო აი ეს ამბოხებაზეც და სამოთხეში ყველაფერი სხვანაირად იქნებოდა. დღეს მთლიანი პლანეტა ერთი მთლიანი სამოთხე იქნებოდა უკვე, მაგრამ რა კი კაცობრიობამ ეშმაკს შეუერთდა ამბოხებაში, ეშმაკმა თავის მოახვია ადამიანებს ცრუ თავისუფლება, ეს მოჩვენებითი თავისუფლება და მივიღეთ ისეთი მსოფლიო, როგორიც მივიღეთ. რაც რა თქმა უნდა არ შედიოდა ღვთის განზრახვაში, ჩვენ მივიღეთ ფაქტიურად ეშმაკის ქვეყნიერება, ასეც წერია წმინდანებში და მივიღეთ ის ჯოჯოხეთი, რასაც უყურებთ, ხო, რასაც ეშმაკი და მისი მარიონეტები აწარმოებენ პლანეტაზე. და დღეს ეს პლანეტა არის ფაქტიურად ეშმაკის საბოგინო ტერიტორია, ხო? ის თარეშობს, შეიძლება ითქვას ამ გაგებით, ვიდრე ღმერთი დაასრულებს მას. ეს ის არა, რაც ღმერთს ჰქონდა განზრახული, ამიტომ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის ფარსი, არა რეალობა, აი ამ გაგებით, რომელშიც აცხოვრებს ეშმაკი დღეს ადამიანებს, ხოლო იესოა ჭეშმარიტება, სულ სხვა უკეთესი ცხოვრება, მარადიული ცხოვრება, ღმერთის მიერ დაპირებული მარადიულ სამყოფელში. და აი ამ გაგებით ღვთის თავდაპირველი განზრახვის თანახმად იესო არის ჭეშმარიტება და როცა დაიწყება ქრისტეს 1000 წლიანი მმართველობა არმაგედონის შემდგომ იქნება ეს და დასრულდება აი ეს ტყუილი ეშმაკის ქვეყნიერება, რომელშიც დღეს აცხოვრებს აი ამ ილუზიებში ეშმაკი ადამიანებს, მაშინ სრულად იქნება უკვე შესრულებული ეს თავისი ფუნქცია მოვალეობებს სრულად ამოწურავს. ამიტომაც ეს როგორც ჭეშმარიტება ღვთის თავდაპირველ განზრახვაში გვაბრუნებს, რისთვისაც ჩვენ ვიყავით შექმნილები. აი ამისთვის, რასაც დღეს უყურებთ, არ ყოფილვართ ჩვენ შექმნილი, რაც დღეს ხდება, რასაც ადამიანები სჭადიან, რა ფასეულობებითაც ისინი ცხოვრობენ, ესაა ეგოიზმი, მატერიალიზმისკენ სწრაფვა, ბოროტება თუ მტრობა, შუღლი, რაც გაღვივებულია, ხო, ეს ყველაფერი მოდის ეშმაკის თვისებებიდან და იქიდან აირეკლეს ადამიანებმა, არა და ჩვენ ღვთის თვისებები უნდა აგვერეკლა, ასე ვიყავით შექმნილი. და ყველაფერი ეს რადიკალურად შეიცვლება უკვე ახალ ქვეყნიერებაში. და თუ რისთვის ვიყავით ჩვენ შექმნილი, ვისაც გაინტერესებთ, აი ეს ბიბლიის პირველივე ფურცელზე იკითხება. სულ პირველ ფურცელზე 26-დან 30-ის ჩათვლით მუხლებს თუ წაიკითხავთ აი ამ მონაკვეთს. და შემდგომ ფურცელში უკვე ახსნილია სამოთხე, როგორი უნდა ყოფილიყო და იგივე განხორციელდება მთელს პლანეტაზე. და ეს არ არის რაღაც სხვა განზომილებაში. ამიტომ დეტალური ახსნა ამისი თუ გაინტერესებთ, შემოდით ჩემს გვერდზე და 33, 34, 35 ვიდეოებში მოისმენთ თუ როგორი მომავალი ეროდება ჩვენს პლანეტას. და როგორ რა იქნება რეალობა უკვე. რადგან სწორედ ესაა ის ჭეშმარიტება, რასაც იესოს მეშვეობით მივიღებთ. ახლა შევეხოთ მესამე მხარეს, რა გაგებითაა იესოს სიცოცხლე. იესო არა მარტო სულიერი გაგებითაა სიცოცხლეს მომცემი, არამედ ფიზიკური გაგებითაც. ვინც ისმენს ახლა მის სწავლებებს, სახარებებიდან და ითვალისწინებენ იმ რჩევად არიგებებს, რასაც ის იძლევა, ასე დროს დღესვე დაცულები იქნებით ბევრი ცუდისაგან, ტანჯვისაგან, წამებისაგან, დეპრესიისაგან, თუ იმ უდროვო გამოწვეული სიკვდილისაგანაც კი, რასაც ადამიანები თვითონ უშორებიან თავიანთ თავებს. მე არ ვიძახ ახლა დრო და შემთხვევაზე ესეც ბატონობს და ამისგან არავინ არ არის დაცული, მაგრამ მე ვიძახი იმ ადამიანების ცხოვრების მიერ მოტანილი შედეგებისაგან, საზიანო მავნებელი შედეგებისაგან იქნებით დაცული. სწორედ ამას გულისხმობს ეს აზრი ამ გაგებით გაცოცხლებთ იესო, რაც მოყვება უკვე დაუდევრობას ხოლმე, ხო, ადამიანების მიერ ეს გამოწვეული სიკვდილი
და იესოს მიერ მოცემული პრინციპების უგულებელყოფას, რაც მოსდევს ხოლმე ბოლოს. და ყველა მის მსმენელს მორჩილ ადამიანებს. აი ამ გაგებით გვაძლევს იესოს სიცოცხლეს დღესვე, ხოლო სამომავლოდ მივიღებთ ჭეშმარიტ სიცოცხლეს, რომელიც დიდად განსხვავდება აი ამ დროებითი სიცოცხლისაგან. ეს არის უკვე მარადიული სიცოცხლე. და ამის თაობაზე დეტალები თუ რას ასწავლიდა თვითონ იესო მარადიულ სიცოცხლესთან დაკავშირებით, შემოდით და მოისმინეთ ჩემს გვერდზე რიგით 27-დან 51-ის ჩათვლით წლიანი ვიდეოები ამ საკითხს ეხება. ესაა ის ჭეშმარიტი სიცოცხლე, რომელიც მოდის უკვე სიცოცხლის შემოქმედისაგან, იესოს მსხვერპლის საფუძველზე. და აი ამ გაგებითაა იესოს სიცოცხლე. და აი ამ სიცოცხლის მისაღებად საჭიროა მივყვეთ ქრისტეს ნაკვალევს. და ამას გულისხმობს ქრისტიანობაც, რომ მივბაძოთ მას, ავირეკლოთ ქრისტე ჩვენს ცხოვრებაში, რადგან ის იყო შაბლონი, ნიმუში იმის საჩვენებლად თუ როგორები უნდა გავხდეთ, ვისაც გვინდა ეს ჭეშმარიტი მარადიული სიცოცხლე მივიღოთ. და ამის თაობაზე დეტალები უკვე თუ რას ნიშნავს იყო ქრისტიანი, მიყვებოდეს ზუსტად ქრისტეს ნაკვალევს და ირეკლავდა ქრისტეს, 66, 67, 72 ვიდეო როლები შეგიძლიათ მოისმინოთ. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ სრულყოფილად ვერ ვირეკლავთ იესო ქრისტეს, ამისათვის კიდევ დრო არის გამოყოფილი არმაგედონის შემდგომ მთლიანი 1000 წელი დაეთმობა აი ამას გასრულყოფილების პროცესს, რომ ღმერთმა ისეთი ადამიანები ჩამოაყალიბოს ჩვენგან, როგორებიც ჩვენ ვიყავით დასაწყისში, სანამ ადამი შესწოდავდა. როგორი სრულყოფილიც უნდა ყოფილიყო, ხო, ადამი? ყველა ტვინის უჯრედი რომ მუშაობდა, ყველანაირად ჯამრთელი, გამართული ორგანიზმი და ასე შემდეგ, ხო? აი ამ სრულყოფილებას რომ მივახციოთ 1000 წელი დაჭირდება არმაგედონის შემდგომ. და ამაზე სხვა დროს. იოანეს წერილს დაუბრუნდეთ მე-14 თავის მე-6, მე-7 მუხლებს, აქ მე-7 მუხლის ანაწილს მივაქციოთ ყურადღება, იესომ ყურადღება რაზე გაამახვილა, მის კარგად გაცნობაზე. რას გულისხმობს, რომ იესოს კარგად გავეცნოთ. მხოლოდ სახარებების კითხვით არის ეს შესაძლებელი. წაკითხულზე ფიქრი, მე რო წაიკითხავ და იმ ნასწავლიდან ცხოვრებაში რო გამოიყენებ. აი ასე ხდება ეს. მხოლოდ ამ შემთხვევაში გავხდებით გახდება ქრისტე ჩვენი მეგობარი, რადგან რიტუალები, რასაც მაგალითად ქრისტიანული რელიგიების თავაზობენ ადამიანებს, ხო, ის პირჯრის წერას ან თლისანთებას, ეს ვერ გაქცევთ ქრისტიანებად. ეს არის რიტუალები, რომელიც არც ქრისტე აკეთებდა, არც ქრისტეს მოციქულები, ესენი მოგვიანებით მოიგონეს, დაამატეს ფულის საკეთებლად და სულ სხვა დანიშნულებადებს ამ შელოცვების სახეა და არა ლოცვები. ეს სულ სხვა რამეებია. ამიტომ ქრისტიანობას ისწავლით მხოლოდ სახარებების კითხვით და ქრისტეს მიბაძვით. რაც შეეხება, ახლა ნახოთ შემდეგი, აი მე-14 თავის 23-24 მუხლსაც დავურთავ, რომ ეს აზრი უფრო გავაპართოთ. 23 მუხლის ბოლოში აქ საუბარია, რომ იესოც და მისი და ჩვენი ზეციერი მამაც იეჰოვაც დამკვიდრდებიან ჩვენთანო. რა გაგებით? აი სწორედ აი ამ გაგებით, რომ ახლო თბილ ურთიერთობას, მეგობრულ ურთიერთობას გულისხმობს ეს. როგორ მიიღწევა ახლა აი ამგვარი ურთიერთობა? მათ უკვე გადმოდგეს ჩვენსკენ ნაბიჯები ჩვენთან დასაახლოებლად, რაზეც მე ზემოთაც ვისაუბრე. ახლა კი ჩვენი ჯერია. შენი ჯერია პირადად, ჩემო მსმენელო. ნახოთ, რომ აი ამ მეგობრობას, აი ეს ჩვენ ნახეთ, რომ ეს ინიციატორები თვითონ არიან, როგორც იესო და მისი მამა, მაგრამ შენ რა უნდა გააკეთო? რომ მათი მეგობარი გახდე, რომ დამკვიდრდნენ ისინი შენთან, ხო? თუ გინდა რომ აი ისინი სიახლოვეში იყვნენ შენთან, რა გიშლის ხელს? მოდი ამაში გავერკვეთ. აქ 23 მუხლის დასაწყისიდან ჩანს, ჩვენ რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ. ყველა ეგრეთ წოდებული ქრისტიანული რელიგიების, არა და ათასობითაა ასეთი ქრისტიანული რელიგია, წარმომადგენლები ასწავლიან, რომ არიან ჭეშმარიტი ქრისტიანები, რომ ქრისტე მათ გულშია და ასე შემდეგ, ხო? მაღალფარდოვანი სიტყვები და ასე შემდეგ. მაგრამ არ ითვალისწინებენ ისინი იმ რჩევებს და დარიგებებს, რასაც ქრისტე აძლევდა. ქრისტე არ თვლის ასეთებს ქრისტიანებად. აი ვის თვლის თვითონ ქრისტე ქრისტიანად? ეს არის მნიშვნელოვანი. აგერ იკითხება ხო 24 მუხლიდანაც, რომ ქრისტეს სიყვარული რა არის? რომ ვისაც მართლა გულში ყავს ქრისტე, ვიცავთ მის რჩევა დარიგებებს, მის სწავლებას და ამით ჩანს ვის გვიყვარს ქრისტე და ვინ თვითმარქვია ქრისტიანია, ვინ ძალით ქრისტიანი თუ ვითომ ქრისტიანი. და ამიტომაც გვაჩვენებს აქ იესო რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ, რომ ჩვენთან იმეგობრონ.
როგორც იესომ, ისე მისმა და ჩვენმა ზეციერმა მიეხოვა. და კიდევ ერთი თვითმარქვია ქრისტიანების ამოსაცნობი ნიშანი რა არის? ჯერ ერთი რომ არ ბაძავენ ქრისტეს, ეს ვთქვით, და მეორეც, ვისი სახელის სიწმინდეზეც იესო ყოველთვის საუბრობდა თავის ზეციერი მამის სიწმინდეზე, მათ აქვთ გართულება უზენაესი ღმერთის აი ამ სახელზე. და ამისათვის ფაქტიურად მათ ეს ხელის შემშლელი ბარიერი ხდება მათთვის ღმერთთან დასაახლოებლად. აი ელემენტარულ მაგალითს გეტყვით. თქვენი შვილის მეგობრებს რომ თქვენი სახელის ხსენება არ მოსწონდეთ. აი მაგალითად რო ეუბნებოდნენ თქვენ შვილს რომ მოდი ვიმეგობროთ, მაგრამ აი მამა შენის სახელს ნუ მიხსენებ რა, არ მინდა მამა შენის სახელის გაგონება, ატანა არა მაქვს მისი. იმოგებროთ და ასეთ პიროვნებებთან თქვენი შვილი. ან თქვენ თვითონ თუ მისცემდით ამის ნებას თქვენ შვილს. აქ იესოც ამას გვაჩვენებს, რომ თვითონ და მისი მამა მართალია ერთი შეხედულებების არიან და ერთნი არიან, აი ამ გაგებით, რომ ისინი არ არიან ერთი და იგივე პიროვნება, არამედ იესო მხოლოდ შობილი ძეა მისი, შექმნილია მისგან და ისინი ერთი არიან შეხედულებებით, ყველაფრის და ყოველივეს მიმართ. თუ რამ ისწავლა იესო, მამას მიაქციეთ ყურადღება, მამისაგან ისწავლა. თუ რამ გვასწავლა ჩვენს, მამისაგან ქონდა ეს ნასწავლი. მამამ გამოატანა ეს სწავლება ჩვენთან. აქ აგერ 24 მუხლის ბოლოში გარკვევით იკითხება, ვისაც გიჭირთ ახლა აზრის გამოტანა წაკითხულიდან, ისევ წავიკითხავ, აი ამ სიტყვას, რომელსაც ისმენთ, ჩემი არ არისო, არამედ მამისაო, რომელმაც გამომგზავნაო. აქედან გვაჩვენებს, რომ თავად იესოც სწავლობდა მამისაგან. ზეციერი მამა კი ყოვლად უზენაესი, ყოვლის მცოდნეა, მას არაფრის სწავლა არ სჭირდება. აი ეს არის სხვაობა იესოსა და ზეციერ მამას შორის, რომ იესო განისწავლა მამისაგან, ზეციერ მამას კი არაფრის სწავლა არ სჭირდება, ის ყოვლის მცოდნეა. და მან ეს სწავლება იესოს გამოატანა ჩვენთან. ჩვენთან გამოგზავნა იესო ზეციერმა მამამ, სწორედ აი ამ მიზნით, რომ ჩვენთვისაც ესწავლებინა ეს, როგორც ზეციერი მამის შესახებ, ისე ის საკითხები, რაც ახლა თუნდაც აი ამ ვიდეოში მოვისმინეთ.